სხვადასხვა სერვისები განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ნაბიჯი 18 წლამდე შშმ პირებისთვის სოციალური ინტეგრაციისა და განვითარების მიზნით ორ ახალ პროექტს იწყებს. პირველი ნაბიჯი სფეროში მომუშავე პირველი ორგანიზაცია, რომელსაც არსებობიდან 25 წელი შეუსრულდა. ახალი პროექტის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები სპორტულ აქტივობას შეძლებენ. პარალელურად ორგანიზაციამ სპეციალურად განსაკუთრებული საჭიროებების მქონე მოზარდებისთვის კულინარიული კურსები დაიწყო. Prioritatea rჩება psihologiisa da metqvelebis pedagogis momsakhurebats. Proektebis mkhardamjeri sakartveloshi Slovaketis saelchu. Ქართული რაგბის და ფეხბურთის ცნობილი სახეების სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებთან ერთად დღეს ბურთის ირგვლივ გააერთიანა არასამთავრობო ორგანიზაცია პირველმა ნაბიჯმა. ორგანიზაციას, რომელიც უკვე 25 წელია ბავშვების განვითარებაზე, მათი ოჯახების მხარდაჭერასა და სოციალური ინტეგრაციაზე ზრუნავს, დღეიდან სპორტის წრე დაემატა. სპორტის პირველ დღეს ბენეფიციარებს მასტერკლასი ქართველმა სპორტსმენებმა ჩაუტარეს. განსაკუთრებული საჭიროების მქონე 7 წლის ანდრიამ განსაკუთრებული ინტერესი რაგბის მიმართ გამოავლინა და კლუბ იუნკერების წევრთა შექებაც დაიმსახურა. Პირველად არა ვარ აქ, მაგრამ აი დღეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ აი რაღაც სხვადასხვა ისე ვთქვათ, წრეები დაამატეს რა, ერთ-ერთი არის სპორტული და გამაჯანსაღებელი და ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებთან ვარ დღეს. Ეს თვითონ ეს ადგილი პირველი ნაბიჯი არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებს ამისთვის. Sportis garda organizației serviseps culinariis tsre daemata. Gansakutrobuli saqiroebis mkhone bavshobis specialurat gadamzadebuli kulinarebis dakhmarebit moamzadeben sakveb produkteps. Samomavlot ki organizatsia ar gamoritskhobs matvis romelime kompaniashi stajirebis programa uzrunvelqos. Akhali ori servisis gamartuli funktsionirebistvis infrastrukturisa da tanamedrove teknologiebis mobilizeba Slovaketis saelchos dafinansebit mokhda. Inovatsiuri tsreebis mizania bavshobs tamashit da gartobita ისაბინონ ცხოვრებისთვის საჭირო უნარები, მათ შორის დისციპლინა, მეგობრებთან ურთიერთობა და ემპათია. Ბავშვებს, რასაც ვასწავლით ჩვენ ყოველდღიურად, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებს, მნიშვნელოვანია, რომ ისწავლონ ამის ბუნებრივ გარემოში გამოყენება. შესაბამისად, ესრები დაეხმარებათ, რომ თამაშით და გართობით ეს ყველა უნარი დაისწავლონ სწორად. Პირველი ნაბიჯის მთავარ სერვისად რჩება ფსიქოლოგისა და მეტყველების პედაგოგის მომსახურება. აქამდე არსებული და ახალი წრეების მიზანია ბენეფიციარებში ერთდროულად სხვადასხვა უნარი განავითაროს და გააძლიეროს. ეს საჭიროება გაჩნდა იქიდან, რომ უკვე არსებული სერვისები ვეღარ ფარავდნენ იმ საჭიროებებს, რაც ბავშვებს ჰქონდათ და ჩვენი მიზანი იყო, რომ დაგვიარსებინა ზუსტად ისეთი წრეები, რომლებიც იქნებოდა ჯგუფური და ბავშვები ისწავლიდნენ ისეთ ყოველდღიურ უნარჩვევებს, რომლებიც დაჭირდებათ სხვა თანატოლებთან ან ზრდასრულებთან ურთიერთობისთვის. ესეთი პირველი ორი შევარჩიეთ, კულინარია და სპორტი. Organizația პირველი ნაბიჯი ემსახურება სხვადასხვა დიაგნოზის მქონე, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს 18 წლამდე. Აქვს დღის და ღამის ცენტრები.